მალე უკვე გაცილდა. მგავს ორგანოებით მოვაჭრით ავტობუსს. ეხლა მინდა რომ მალე ჩავიდეთ ამ ავტობუსიდან. და შეიძლება ჩვენ ბოლო კადრია და ვერავინ ვერ ნახავს. ოპა. აი მე. აი ეხლა უკვე ექსტრემ რაიდინგი არის. ესე ის რო არ გამოს კამერები არ ანუ არ შეიძლება. ხო იცი, თავზე გაიგეს კამერა. ყველაფერი მოვიკელით და ეს მაინც ვნახეთ. აი ეს პალე. ესე და ესე და ესე ჩაირჩება რა. ამას გადავღებ კიდე. მაგალითად ეს არ არის. ჩვენ ახლა ვართ საერისთავოზე. აი. მივდივართ რუსთაველზე, რომ ქუთაისში წავიდეთ ავტობუსით. ჩვენ გორში გავჯერდით, მოინდი სიბრჭე მეც. დაგვაგვიანდა. ავტობუსზე დაგვაგვიანდა. რატო დაგვაგვიანდა ავტობუსზე? რა? ავტობუსზე რატო დაგვაგვიანდა თქო? არ დაგვაგვიანდა. ავტობუსი დაიჭრება მალე გორიდან. ოპა. მე ნახეთ რა მხოლოდ ჭუჭი ფრიდა. მაგრამ რაც მთავარია ეტევა იმაში. ჩვენ გვაქვს აბუ-დაბიში ესეთი გეგმა, ნინს რადგან დიაბეტი აქვს, იქ შაქარი უნდა დაუგდოთ და ვანერვიულოთ, ვცემოთ და შაქარი რო დაუვარდება, დუბაის შოკოლადით მოვამატებთ აა, ხო, კი. ხო. აი როგორ სულის ზღაპარზე რომ მიდგიმით საქმე? ველოდებით boardings. უნდა ცოტა ხანში ჩავიდეთ თვითმფრინავში და მერე გავფრინდებით. აი ხა იწყება გაკრეს იქ თუ გაიხედავთ, ჩვენს სხდომა იწყება, მოვიდა ხალხი და ამას გავექანებით, ცოტა ხანში ჩავფრინდებით თვითმფრინავში მთავრობ. და ელავს. და აგერ ხალხი ღელავს. აგერ ხალხი ღელავს, კი ბატონო. აუ არა, მე დაჟე მაინტერესებს, იმიტომ რომ ანუ ილო ახლა რა ყავს ხო ნელა? აა, ეგეც არის. ხაერ შეიძლება არ ყავს ვენახი. პრაქტიკულია. ხო, რიგში, რიგში, ანუ რიგი, უსაფრთხო რიგი, რიგი, არის და თელამაზ უნდა გავფრინდეთ. აბუ-დაბიში. გამოვაჩინოთ კადრში, გავითვალოთ. წავედი. მე შინია. Good day, passengers. We kindly ask you to ბუბუნა ნერვიულობს, მაგრამ მალე მიხვდება, რომ არაფერი არ არის წესში, ხო ბუბუ? წესში არაფერი არ არის. რა? რო გაჩხუპთ ეგ ცოტა. ცოტა ხანში ავფრინდებით და ეხლა ეგ იქნება ჩემი პირველი ფრენა ცხოვრებაში და ექსპერიენსი უნდა გადავიღო და ბუზღუნ მომეწონა იდეა და მომეწონა ეს იდეა. და მე რა სიმპათიური. ეხლა დაფრინდეს. აი ეხლა იმენა დგას უკვე და ისინი იღებენ, მე მეშინია. იმათმა გადაიღონ, აი მე წავიდა. ვიძრები. ოპა, ვიძრებით. ავიწიე. კარუსელი ხო, ვერ დასავლით არის. პირდაპირ უკანად. ეხლა ჩვენ ტაქსში ვდივართ და სასტუმროში მივდივართ. ქართული მუსიკებით ტაქსში. ის ნახე, ის ანახე, მამა, ის ანახე. აა დაიცადე. ესე იგი, გამოვედით ჭამეთ და დავათვალიერეთ გარშემო ჩვენი რაღაცეები. სიმაღლე შენობა ვიშოვეთ. აი აქეთ რა ლამაზი შენობებია და აი ეს მერე შევამჩნიეთ, რომ ესე ადის, ადის, ადის და არ ჩერდება. ეს იყო ადრე დევების ბათფლაგი. დიდი დევები ცხოვრობდნენ აქ. ამას აგვტოვებთ. ციცრის დაავადება ბაბას არ არის პრობლემა. სადღაც 15 საათი ან მეტი არ გვქონდა ნაჭამი და ეხლა ვჭამეთ პირველად, ძალიან გემრიელად და ძალიან ბევრი. რაც შეეხება ამინდის პროგნოზს. დღევანდელი ამინდი გამოირჩევა სითბოთი და არასიცივით. ტემპერატურა არის სადღაც 36-37 ალბათ. დაჟე მაგნიც არ იქნება. ტენიანი ჰავა. ჰა? 36-ია ხო? ო, ასეო. მე ამიდის პროგნოზი რომ იყოს, არ მგონი არა პროფესიონალი ვარ. ხო და ესეთი ლამაზი ამინდი გვაქვს რა. წავედ აუზზე. წავედ. ეხლა გადავდივართ აუზზე, რომ ჩავგრევდეთ და ვარვაროთ. ესაა ჩვენი აუზის facilities. პირველად ამოვბრუნდი ცხვირიდან, ძალიან ძირს კისხვა იყო. ძალიან მაგარი ტემპერატურა ქონდა. აუ, ზღვა ძალიან მაგარი იყო. ეხლა გამოვისვით და სპაზე უნდა ჩავიდეთ. ბაი! და სპაში ვართ. ჩამოვედით. მთლიანი სპა, მარტო ჩვენ ვართ აქ. თუხთუხებთ, ჩუხჩუხებთ, ბუყბუყებთ, გამომართეთ. გასაჯდომი არის ხო მან? ჩვენ ყველაფრის გადაღება გვაუწყდება. რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა საჭმელად გავდივართ. როგორც იქნა, მართლა მივდივართ ეხა საჭმელად. ნიკოლოზ წეღან რაღაც სათქმელი მქონდა გავთიშე. არ არის ქართული, აი ტრაკი. მაგრამ უკვე ქართული მწერია. დღეს უკვე სამჯერ გადავიღე საჭმელად და წავიდეთ ხო? ხო, ეს მივდივართ ეხლა ვდივართ. ლიფტში გადავიღე, მართლა მივდივართ. ზუსტად 12 საათი გავიდა რაც ჭამეთ იმის მერე. გადაო. მაგარ დიეტაზე ვართ იმენა. წინა დღეს ჩამოსვლამდე 12 საათზე მეტი არ ქონდა ნაჭამი დილით რო ვჭამეთ. 19 თავ ვერები. ვითომ თუ თვრინავი ვარ. ხო და ეხლა შევჭამ. ჩვენ ბევრად ქართული ხალხი. როგორც იქნა. აქ იყო ძალიან ბევრი ფრი და ძალიან გემრიელი იყო. ბოდიში გადამეკეთა. მართლა. მართლა გადამოვედი. ისე ცხელა, რომ თვალები მეორთქლება, გუგები. აი მაგრად ცხელა, აი მაგრად ცხელა. ჩვენ სავარაუდოდ ადუღდა მგონი. ადუღდა კი. ო, წყალი უკვე გაცილდა სადღაც 5 წუთის წინ ალბათ. აი 10. შეხედე, შეხედე. სველი ვარ. თან ფანჯარა ღია. წვეთები გამს, რომ ოფლი არ არის. ანუ ის სინანულის არ იღება, ჩაკეტილია. ცემლებია. აუ, ამას არ ფული მოგვიჭან, აუ, რამდენი ფული გვექნება? შეიძლება ბევრი ფული რო გაქვს აღარ გცხელა და მაგიტო არა? ბევრი ფული რო გაქვს, შეგიძლია ტრაქში ჩაიდო კონდიციონერი და ისეია რომ არ დაგცხელა. ბავშვი ფეხით არ დადის აქ რა. ხო. ხო. ეს ჩემ შეყვარებული მინიმუმ ვაშვილებ, იაფად გავყიდი. ოპა. მიკას გასროკავენ. მე გასროკავ რომ ამას გამოი. ტურისტები ვართ, არაფერი არ ვთქვი, დებილები. ნინის არ ჭირდება ძალი, შეუძლია პროსტო ჩავიჟდი. ნინის ან შაქარი მოკლავს, ან სიცილი და 50 50-ზე ვართ. შეიძლება ოთხი წავედი და სამი დავრუნდები. ბოლოს რომ ვნახე, იცინო და. ეს ლამაზი. ეხლა ჩავიდით ლამბორჯინის ცეცხლთან. აი ვალოები. ხო, ახლოს ჩავიავებ. აი ვალოები. ვითომ ვათვალიერებთ რომ ვიყიდოთ. აბა ვითამდე დირჰამი დაგრჩეთ 20. საერთოდ წყალში ასე რომ შევალთ, ეგრევე საპონი რომ მოგვცენ პროსტო. აჰა, ეს შვილი იბანავეთ. ცივი წყალი რომ მოგვაწვდენ, პანგური ამოგვატან იმენა. აუ, ცივი წყალი დიდი სიამოვნებაა, პანგურს ავიტანდი მაგის. ო, კაია. შავ მარკეტზე ვდებ, ვისაც გინდათ. იაფი. აუ, როგორ მარტივად მილება. რა? ჩანს სინათლე გვირაბის ბოლოს თითქმის იმედი. აუ. ეგ კი არა, კამერაში ჩანს როგორ ცხელა. შევალთ სასტუმროში და გადავიღებთ რეაქციას ამ საუნიდან transitions იმაში, AC-ში, პირდაპირ შიგნით. Hot face, hot face. Hot face. I'm not angry, this is my hot fish. This is my I know fish. ვაიმე უკვე წამოიხსენე. ოპა, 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 აუზი. საჭმელი. ამას შია მგონი. წყალში ჩაბედით, შეგვცივდა წყალში. წყალში შეგვცივდა. დიდი ხანი მციოდი. ან კონდიციონერთან კი არა, წყალში შემცივდა. წყალში შემცივდა. წყალში. გუშინდელი სალობიასგან განსხვავებით ვიყავით უგემრიელეს ადგილას. ნეტა სალობია ყოფილიყო. აუ, ჩვენ ხო ნეტა სალობია ყოფილიყო. აი რაღაცა აი ჭიანჭველების გვერდით ვჭამდით ჩვეულებრივად. Pineapple. Looking very good, very nice. დინგირი დინგირი დინგირი. აუში ჩაწოლა. სასიამოვნო. მოვედით დამაარსებელთან და ამ ქალაქის მამასთან. ოე. აბა მიზუმე. ოე, ჩაკეტილი არის ღამე. რესტორანში შემოვედით, რომელიც იყო ძალიან ფენსი და შემოვედით, რომ რაღაცა ყველაზე იაფიანი გვეყიდა რა საჭმელები და შემოვედით და დაგვხვდა ესეთი აქცია. ლევან გითხარი რა აქცია არის? 50% 4-დან 7 საათამდე. და კაკრეს მაგ დროს შემოვედით და ეგრევე ჩვენმა ბაჯეტმა 20 დირჰამიდან აიწია სადღაც 80 დირჰამებამდე. სიტუაცია რომ მოგიყვეთ რა, ანუ ჯერ ხვეს დღეებში ვშილობდით, იმიტომ რომ არ ვიცი, თან სად გვეჭამა და თან სად იაფად რა. და ყველა ისა ესენი ლუძზე ოცნებობდნენ, მე რამე გაზიანზე, აი ნაბეღალზე მაგალითად, რამე გემრიელ წვანზე და sparkling water და ლუდები და Sparkling water-ი გაიჩითა. Iced tea. ჩვენი კორონები. პროსტა რესტორანი არის როგორი, რომ რა ვიცი, საქართველოში მოწევა კი არა შესვლა რო ჯერ მარტო ფული და აქ მოწევა შეიძლება შეგნით. და ძალიან ბედნიერები ვზივართ. ლიზო თავის sparkling water-ს წრუპავს, ნინი თავის iced tea-ს, ჩვენ კორონებს. დაჟე რომ მოიტანა თავის ხელით დამისხა. და მენიუს ყველა თვალიერებდით რა და დავიწყეთ თვალიერება და ეხლა ჩვენი ბაჯეტი რა არის, ვეძებდით რაღაცა 40 დირჰამამდე რა იქნებოდა ნორმალური და ერთი ორი საჭმელი იყო ეგეთი და ჭანდაბას ახლა რო ჭამოთ ეს და როგორც კი მოვიდა და გვითხრა რომ 50 მიტანია, ეგრევე 80 დირჰამი, აბა ერთი ეს კარგი ჩანს, ეგრევე ორჯერ გაიზარდა ბაჯეტი. ვიცი ხო და საჭმელსაც რავი გადავიღებთ, მაგრამ მარტო ამბობდით ვარ ბედნიერი. რესტორანში არ გვითხოვს რომ რას გთავაზობთ ხო, იმიტომ რომ უეჭველ ძუნიას გვეტყოდნენ და ეგრევე პირველი კითხვა ეგ იყო რა, კარგი რა გაქვთ. ხო და მოკლედ საჭმელს გაჩვენებთ. არა, ახლა განახებთ magic trick. რამდენად იქნება? Wow, არა, მაგდენად არ დამეორთქვა. სასტუმროში არ ცხელდა, დამეორთქვა, მაგრამ ეგრე ძალიან არა როგორც გუშინ წვეთები რო ჩამოდიოდა. ლულუმული. აი გამოვედით ქალაქში. ჩემევედით ქალაქში. 15-ია. ჩვენ სუვენირები დღეს 15-ია. 15-ია, 15. ეხლა მოვედით საფარის ტურის ავტობუსში რომ წაგვიყვანოთ. ძალიან ბინძურია. ხო გავს ორგანოებით მოვაჭრეთ ავტობუსს. ჩვენ გარდა ავტობუსში და არავინ ცხოველი არ არის ხო აქ. ეხლა რომ ლევან, რომ მოგვიტაცონ რა სიზო? მაგარი იდეა მაქვს რა. რა. ეს ღირს ერთ დირჰამ მაღაზიაში ხო? ბევრი ვიყიდოთ. კორნიჩის ქუჩაზე კორნიჩის ქუჩაზე ხალხი რო იქნება დაღლილი, ხუთ დირჰამად მივცემთ. ჩავ შენი მენა. ოთხი დირჰამი ვრჩები. როგორ გახვდით მილიონერები? ისე ლიზონ კაი შენიშვნა თქვა. აქაური შენ ეხლა თბილისში ტურზე წახვალ? არა. არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. ეს შეიძლება ჩვენ ბოლო კადრია და ვერავინ ვერ ნახავს, იმიტომ რომ ესენი მგონი არაბები არ არიან. ლუის ვუთხარით რომ მიყვარს. ვი? ლუის. შენ აქ ხარ. და ლუის სახლშია. მგონი იმ კაცის ოფერი უნდა აგვეღო. ხო, რაღაც ძალიან საჭირო იაფად ვიყიდეთ. სასტუმროში მოგვთავაზეს 200 დირჰამით მეტად. ძალიან თხილი. თხლები გვაქვს, არ მინდა თხილი. ეხა მინდა რომ მალე ჩავიდეთ ამ ავტობუსიდან. ბინძურია. ოპა. აი მე. ჯერ არ ვიცი. არ ვიცი. კიდე აქ ვართ და უფრო ცოტანი ვართ. საფარის ტურზე მოვედით. ხელი მიკანკალებს. You keep this card. ხო, გვერდიდან გაიდინგი არის. ესე იმედი მთებზე იხტუნავებენ რა. არა, ეგრე არა. არა. ვინ არ გადაიგო? გამოიწე, გამოიწე. ბიჭო რა ხელას გახსნის. ოხ. აი. Ben şeye bak amına koyayım. Niye alayım ben? Hello. How are you? Okay. How are you? მოვედით საფარიდან და ლიზო დადის კომფორტული ფეხსაცმელებით. Tequila. ძირფესო. ჩემს თქვენ მე არ მიყვარს მეთქი. თქვი. მართლა ვთქვი? თქვი რომ სულ დამავიწყდა. ამ დროზე თორე Oh no. ჯობია არ შენ წინააღმდეგებო, გამიგე შენ? ყველაფერი მაინც ისე ისე იქნება, როგორც თეთრებს უნდათ. კიდე კაი დიდი ყლე მაქვს და ერთი. მორე ძმებო, ლეოპარდი თამარ საფარშია და ბებრები. ვაფშე სასტუმროში არ შეიძლება არც სასმლის ატანა, ვაფშე სასმელი გარეთ ძალიან ისეთი თემაა რა, აკრძალული აქ. ეხა ჩამოვიტანეთ სასმელი გადასაყარად, თუ სასტუმროში არ დაგვიმუღავენ რა. რო არ გამოვსე, კამერები არ არის აქ შიგნით, თავზე გაიგეს კამერა. არის მაშინში. იგივე არის. ერთი ფოტო ჩამოწერე წავყავ. მე ამბობს რა. ეს კამერები სასტუმროსია ნეტა. აუ არ ვიცი შიში. თუ გაქვს რო გაქვს რო კონ მაგის ზედა ცვატილი ეჭამაზე. Mission accomplished. მთავარია ქვეშ რო კამერები ეგ სასტუმროსი არ იყოს. იმენა გვიყურებდა თავზე გვედგა. მაგარი მაშვათები ქონდა იმენა. ჩავიტანეთ ჩუმად რაღაცა შავი პარკი ჩავტენეთ. კი არ ეტევოდი, მოწვეული ყველაზე. კაი სიგრილეა გარეთ. რომელი საათი? 4:30. 4:30. მოუცხელია ხალხო ჯერ და წავიდეთ ჭამოთ აბა. აუცხელია ცვეთში ხო? დავაი. დაგებრუნდებით სასტუმროდან. ტე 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 ტე. ტეკილა. დავმედიჩი. დავაი ამოვალ აქ. ფაქტი დადე. აუ მომიცით. ტე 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 ტე. ტეკილა. ჰაჰა, კარგი იყო. დაცხე. შენ სად არის მოიტანე? ესე იგი, რამდენ სვას ხვალ მითხარით, რომ გავაჩერო. ჩვენ ვართ ახლა დუბაი მოლში. მე ფლახ ვნახთ, უნდა წავიდეთ აკვარიუმი უნდა ვნახოთ. ფლახ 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 ფლახ. ცივა. წივა. მე და ლილა გვაკანკალებს, მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ დუბაიში ვართ. ზვიგენები უნდა ვნახოთ ხალხო. ეხლა ჟაკეტის ზვიგენები. ცეჩი ხო. Welcome to Dubai. Create unforgettable moments. Whether you're fascinated by the penguin. ყველაფერი მოვიკელით და ეს მაინც ვნახეთ. აი ეს პალმა. აი ეს პალმა. ეს არის ის ცნობილი პალმა. ეხლა რო კადრში გამოჩნდებოდა. განახებთ უკეთეს პალმას. მოიცადეთ 830 მეტრიან პალმას. მე ზვიგენს მოვეფერე და პინგვინები ვნახე. პინგვინები ვნახე. ხო, პინგვინები ვნახეთ, ზვიგენები ვნახეთ. ზვიგენს მოვეფერეთ ვაფშე. ხო, ზვიგენი გვყავს მოფერებული და გაწვრთნით, ჩვენ გავწვრთნით. მონაფერები ზვიგენი გვყავს. პინგვინები. ჩვენი ანივერსარის აღვნიშნავთ დუბაიში, ბურჯ ხალიფას ქვეშ. ხო. კი, ბურჯ ხალიფა. დღეს არის ბოლოს წინა დღე გამომგზავრებამდე. აი დუბაი მოლში რა, ყველაფერი ვნახეთ, ის ნახვაც შეიძლებოდა. იქ აკვარიუმი. ბოლოს დავამთავრეთ ბურჯ ხალიფათი. ერთადერთი რაც დაგვრჩა საინტერესო გასაკეთებელი, ხვალ უნდა წავიდეთ ლუვრის მუზეუმში და მერე უკვე გამოვფრინდებით ქუთაისში. და დამთავრდება ჩვენი მოგზაურობა ამით. კი. მაშინ წამოვალ. ისე არ მინდა. წავედით ეხლა აბუ-დაბიში დავბრუნდეთ. ძალიან მაგარი იყო. პინგვინები. ამათ ვუთხარით პინგვინ წამოყვან. იმდენ პინგვინი რომ ვერ შემჩნია ესე ვერ წამოყვანა. თან ერთ ცალი იყო ცალკე ეს აშკარად არ უსწორდებოდა იქ წამოსვლა უნდა და. აი, აქ ვიყავით. პინგვინები, პინგვინები, პინგვინები. მგონი და რამ და აუ ნიანგი რამ ხელა იყო. ნიანგი ვნახეთ ხო, იცი რამ ხელა იყო, ძალიან დიდი იყო. ლუკასას პინგვინს ჩაუტანდით. ჩაუყვანდით. როგორ თქვა ჩემი მეგობრის დაბადების დღე და პინგვინი გვინდა? გვათხოვეთ, თქო თუ არ გვაჩუქებთ ხო რა. და მაგრამ პინგვინი თქვენ შეიძლება დამყოფ. გვათხოვი მაინც თქო. ჩამოვიდა მოვყვებოდა, იცი სად ვიყავიო? ვარკეთილშიო. აუ პინგვინი ვარკეთილში, მაგრამ გასა. ისა მიბაჯბაჯებდა ერთი რა და ახტა და ვეღარ დაეტია და ჩამოსხილდა და ჩამოეფლა ყველას. მე ხელი დამიქნია და ხელებით აი ასე მაჩვენა რაღაცები, რომ წამიყვანეო. მიშველეო. შეგაგინა. ხო, წამიყვანეო. აქ არ მომწონსო წამიყვანეო. სხვა შორის კუ გვესალმებოდა ძალიან საყვარელი და მეგობრული სახით ესე. ეს ეშვებოდა, ანუ ორივე იმას კი ეშვებოდა. აი გიჩვენა. კი. ჩვენ გვესალმებოდა ყველა ცხოველი, რაც კი ვნახეთ. ქართველები ერთი აი ოღონდ თქვენ აქ ჩამოთკიდეო და. მე და ლიზომ თევზებმა დაგვაფურთხეს. მე და ლიზოს. თევზი იყო რაღაც სამი წლის მქონდა ჩამოკიდებული და ესროდა იქ აფურთხებდა. თევზის ის რო გადამაძე ხო. თევზის ფურთხიანობა რო გადაგებო. ქერქლი რო გამოგვივიდეს ფაფი. აუ, თან აქ მომხვდა. რა გააკეთეთ? აი, წავედით აბუ-დაბიში. წავედით აბუ-დაბიში. წავედით, თორე ჩვენ უბრალოდ ჩაიხართ. ვერ გავაგდებენ. ბაი. პინგვინი. ბაი. ბაი. მოვედით ლურთან. აი ეს დიდი რაღაცა რო ახედავთ, ეს არის აი ეს თავზე რო აფარია, 4500 ტონა არის. რაც არის ეიფელის კოშკის წონა. და ეს ამას თავზე აფარია. წამოყიდე. ნამარტო ბარ. ეხლა გადავალ იმ სადალავაზე, იმაზე წაერთვს აქ და აქ დაიგდებს. დიდი თოვლი აქვს. არ არ ცოდნი ამას დაჯდომა არა. ჩამოვედით და სულ დგავთ ხალხო. ვახ რა კაია ბიჭო. ჟანგბადი ისე რომ წყალი არ მოყვება ყენში. ე თან სიგრილია, გარეთ ვარ და სიგრილია. ქუთაისო ჩემო, ჩემო დედულეთო. აი გამოვედით ქუთაისიდან და აი ჩვენი მწყოლი. სადა გადავრთო? აი, სამეთე. თან ეხა არ ჩანს, მაგრამ ვარდისფერი. ეს აბუ-დაბიდან ჰაერი ჩამოიტანა და ამას ჩაუბერა. ფილტვებით იმახავ და. ანუ გორში გაგვიჩერებ. თან. ხო. საჭმელი, საჭმელი, ქართული საჭმელი. ე, მანქანა შექეთე. მანქანა შექეთე. ე. ო. საჭმელი. რა? აუ, რას ჩამიქროლა? ვა. ჰოტ-დოგიო კაცო, რას მე ჩავიქროლე. ჰოტ-დოგიო, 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 ჰოტ-დოგიო. მინდა ხო, იქით რა უნდა კიდე. არ მუშაობს არც ერთი. ანუ იმაში ვხელობთ. ეს რა ჰოტ-დოგია? მე იმას ის ჰოტ-დოგი. ეს რომ მხოლოდ ჰოტ-დოგი. ესეთი ფორმია, შეგ ჩაირჭობა. ოპა, ოპა, როგორ? ესე და ესე და ესე ჩაირჭობა რა. ნახეთ ახლა რა ქნეს. კანკალებდი არ მეცემა. ორივე ერთ ხროში ჩაყეს დიდები. ჰოტ-დოგები, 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 საჭმელები, ჰოტ-დოგები, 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 პატარა კოკა-კოლა..